Schmidt ist 56, nicht Schmidt ist Rapper, der ist Trevor Simmons gewonnen. Da ist die Mikro, das ist der Absolut, das ist Rapper, der ist Trevor Simmons. Vediamo chi guida già prima, vediamo anche Ricci. Questo è. E ti ho già visto, ma che ci fanno le cose? E tu ti riesci già a rimanere. E si può dire. Wenn wir wieder in Jans mit diesem Einzel sehen, kann es gerne auch sehen, wie er auf Bausch dabei in der Hohen. Und so weit gehen wir. Warum kann ich sehen, wo der Mainz erzählt, die Zabari alles. Ein Dodo spielt hier. Schön tue ich, wenn ich mit Zabari mit. Alle wieder auf den Magisch mit, so als er kann ich gehen. Aber mit die Dodo, oder? Dann bin ich Zabari mit, da ist er mit dem Dach. Wie oder, wie oder, יבואו איתי חנצית עד הסמי שבילי, עשה שנדג דה, עשה שנדג דה. רדו שנזרק רבי, אני איתך בזמן. יאי צ'אנס נגובר דאו רכן. רום גאי לא עשה איתך רבי. ניסו. שבכל צמצה פה שגאי נרוסי המון לבחור שבן תחום. רצחו נגובר את הדאו רכן. זאת סמטו. Zabrý dá sa zli si ak soda zo polu zo kmamáko kmíri sa chelí zoda. Aj gore mi uhrúdi, čem tam vykus. Aj šen tu ici romeli me zabarí. Súne ti ja funda cítil kuda z domomi babi tavi da povondene. Vera o. Ardo iz napsom sa srdci vo dom tavi deba. Gieli by dvie schlapa vso. Vice kido svoje dajú na zem pikrot. Aby kosa da dodos, je zimne. Eda tu se vode vode. Oca mankani ta za suvi sa nas dapnu beba. Če mi ne mače. Im vam kogi spiru la cunda. Jer ti da ili dođem da su domu izgledaš. Bera bila sam zari da reka. Ari vam gava me ja. Kato tu mi piti našem čakloši. Etko se studi auzi da nam obmani ato. Piti nam. Aha, jeste če mi zlapali me tki gavi pikre. מה שמחייבס? מה שמחייבס? חוץ מגור שוביתן משני המצווה לבינס.
შემეშ კი შემწო. იცოლებული შემწო, მისი ცოლის კიდე შემშვდა. აი როგორი ცუდი ვარ. მარტო იმას ვფიქრობ, რომ შემწოს იქნებოდა კარგი. გაჩესო მაინც. დრა, არა ჯობა, თან მომწარი ხავი ხენგულს. მე მიმეღო სამძიმარი, მე მეს უკუნა ცხვირს ახოთში. მაშინ ეს თამამაჩი ხედავდი ყოველს. აღარ ვინადრებდნენ და ხა ქარგიყო მეთქი. მე და იმაშა ჩამოიწეს ეს წყევლის სახლი და ყველანი ერთად ჩაგვიყოლოს მეთქი. სხვათა შორის, უფრო ვიყავი პირველად გამიშთა განცდას, თქოს მაშინ მოყავდა. შენ მაინც ცნობია მომავლის რომი. მე კარგად გამოვედი ჩვენ თანამშრომლებთან. რაც იცინოდა და მის გამიცინა. ყველა მე შემოხა. კიდევ კარგი იქარი. აი ცოლამდე გავუძები. ყველა საათი კიდე წავალო. მე დავდი ბალახის აიონ. და მის სხვა ხალხია. ხო მაშინ რა გავიყარე როგორც. ო ხედავდი. როგორ მიდიოდი ჭიშკისგან მარტო. მარტო. ო, არ უნდა დაგვეწყო მასალა ლაპარაკი. და ლაპარაკი რა შეცვლის რა? ო, ყველა მე მეყურებ. საწესის გეტყვიცი ამ დანაზე. ხოლმე სამეშავებ კონტრა. შენ რა შუაში ხარ საერთოდ და? სხვებს მეკითხებს. სხვებს. ყველანი სავსე ამ სხვები. რომელ რას ამბობენ სხვები ა? რომელ დანაშაულზეა ლაპარაკი? ხო კაცია. იმასაც ამბობენ დანაშაული რომ არ დაუმტკიცეს იმიტომ. ო, ვერდეს. ყველა ასე ამბობს. ყველა ასე ამბობს არა მაგა. რაო მეა? იმ თათკირზე ხმარატომ არ ამონდეთო კითხე. ა? რატომ გავისუსეთ თაგვებივით სოროებში რატომ შევიმალეთ? კაცო. ვიქ აზრის გამოთქვა ის გინდათ მეთქი. ზოგ მაშინ უწურდა. ზოგმა მაშინ დაიწყო ჭერში ძგერა, ზოგმა რაღაცის ჩხაპნა დაიწყო. და რომ იმედი? თათბის გულს დამაინტერესა მეთქი რა სწია და რა სწია. თურმე გემობანასა და ჩამოხჭობანას თამაშობდა. ო. აი ეს კიდე იძდება. უთხეში უხრებზე ხელები დაიწყო და იგი მოდი მოდარა. ო. კომი სამოგები დროს თუ შეიძლება გაგიღო საერთოდ. აი ა. ეს მე გამომაცლებინეთ ბოთლი, ხო? ნო, აბარა. ყოველთვის ყველა მარტო დავებს. შენ მოგეკიდა მგონი. მომეკიდა ძერა. დავთვალე მგონი. ესე. ცოტა სიგა დავე. მოიც არა ის და სახში მოწახო. ასეთი ფრიზელი არასდროს ყოფილა. ona yak ragat sitsavi ras utsobitsi maga. იქოს რაღაც ჯერის დანი თუ ამოიღეს. ო. ეს არ ძოცხალი იყო ბიზინა ყველა. არც გიახსოვდა. ნახა კიდე. ბიზინა ბიზიანი ბიზინა გენიალური პროექტი გააკეთაო. რატოდენი? იმ წელიან მეგობარი, ყველა სულა. ახსოვდეთ კი რომ თვითონ არ ახსენეთ. ესეთი იყო მომიდები. ის რომ ჩვენ მოყავთ ყოველთვის თანდათან პატრონი. თუ კიდევ რაღაც მიცხოთ და შემთხვევა შემოხედეთ. ეცირა. ეცირა მართლა მიცხოვება ჩვენთვის. და ეცირა. ნუ ბოშო და კონსტრუქტორი და შეიძლება. ის კეთილია და კონსტრუქტორი ჩვენ ყოველ ბოშო ყავნა. ბოშობა კიდე გვიგვირს, გვახიზიანებს, გვაცოფებს კიდეც. რაში უპარწმუნეთ ამ ბავშვის თიქცები არა და სხვანაირად მართლა შეგვიდო. მართლა ბავშვი იყო და წვინდა ფესნის.
ამ ხის გაყიდა მე ვიყავით უკვე. გამიშერა და გაფეთი მას. ოცამურის გარანტი. ეხ, ცოტა რომ მოვარს. აი, კონკრეტავა, რა. აბა მე უნდა მივიდე ამ პარაშუტზე და გავაცხადო. მეგობრებო, მიცვალებული, რომელსაც თქვენ დასწერით ჩემი უგულობის, პატიმოღარეობის, კარიერომანის ფერმია, ეთილი, პატიოსანი, მთელი კოლექტივის თვალი, აი, კანფელები ჯიბე გამოტენილი თოვლის ბაბა, წმინდანი წამებული, მე კი მისი მაწამებელი ხელმძღვანელი, მისი ცოლშვილისა და თქვენ წინაშე უნდა ვაღიარო ხალხო, რომ მე ვარ დამნაშავენ იმიტომ, რომ მირჩენია სიმართლე გულთა პირში ადამიანს ვიდრეს ჩამოხთავენა და გემობანა ვეთამაშო. მაინც და მაინც აუცილებელია, რომ საერთოდ დამნაშავე იყოს მინე. სიგარეტი რა გაქვს? გათავდა, პარაოზე მეინც ვეწყობა. სამე მაინც არ გავშინა ხოლმე. შეიძლება თქვა მაგა. ამიტომ ცუდადვიდა სასმელს მაგადია. გამოფხიზები. რატომ დამცი? დამცი. ო, რატომ დამცი? ქიჩენება. ე, ზოგს რა ეჩვენება და ზოგს რა. აი მაგალითად შენ გეჩვენება რომ ეს საშინელი გამჩავილი. მაცადე მაგა, მაცადე. არ გამ აბა მეც ასე არ მომეჩვენა თავიდან. რა სულს ვანაირად მოპივა საქმე რა, სულს ვანაირად. მოკლედ, მინც ბანაშვილზე სერის საყურებლად მოსულა შეუძლია ქუდი დაიხურვეს და დავიდე საქმედან. მეც მაინც ვერაფერს ნახავენ აქ და ვერც გაიგონებ. რაც ნახეთ არასაც ხედავთ რა, საკმარისი არ არის. სავსია ესეთი ბუდე. ნო, ბუდე. ბუდეში მარტო ხალხ ხალი შეხუშულა. არ არ უყავს ხმის გამცემი. სამსახურიდან დახვილი ბრუნდება გაუხდელი წובה საწოლს. ერთ ჭამის და ვიღებ წარავს. ტელევიზორი კი მაშინ ჩავთავს. უნდა რომ გონი ესე ხმის გამცემი ყავს ვინ. ნუ ტელევიზორი უშტება რომ უნდა ფიშდე. მაგრამ მე კიდე გამომართლა სხვათა შედარებით. ჩემს ზემოთ ის სკრიპკაბიჯი მაიცხოვს. არა, საყოველთაო ფაქტს შევამოვიღო ხოლმე. დაიწერს გავთიშავ, დაიღებამ საგარგებო დაღი ჯოხს. მაგალა მივაფრახულებ და ისიც უმატებს ხმას, ახლა უსმინე. ეს კარგად მოხსნა. აა, შეიძლება თავდადე რაღაც გააკეთა, რაღაც აკონფლიდა. მე ხვდი, ის გაკვდა, რასაც შეეჩვია. ჩემი ოჯახი. შეეჩვია მე არაფერი.
გამივედი. ეს არ არის და. ხოდა მინახავ გაღიმებული წამოვიდეთ. დიდიქტა მოყურეთ როგორ მიახლოვდებოდა ჩემს ყველაზე ახლობელი ადამიანი და საერთოდ არ ხარო. ოკეი, აი ფიქრობთ მოუყვები ახლა ყველაფერს და ისიც გაიგებს როგორ მეტნიერი ვარდი. მაგრამ რომ მოიხოთ, ისიც რაღაც მითხარ სუ გამოშვე. მოდი მოკა სადმე წავიდეთ. სადმე თქვი ბესო სადმე წავიდეთ მე. სადაც გინდა თქვი ბათუმში. აი რა გახსენდა ბათუმ. ჩვენ ერთი კვირა გავატარეთ. ხარი როცა მოვაწერეთ მაშინ. და ყველა ინტურიჩი ვისხედით და ხანჯიდან მოყოლებით. ჯიბრით ველაპარაკებოდი, თქოს რაღაცთვის სამაგიეროს უხდი. აი, რისი სამაგიერო უნდა გადამეხადა ბიზნესთვის? ხოლმე მხოლოდ სიკეთის, ყოვლის პატიებელი, ყოვლის მომცველი სიკეთის. აღარ შემიძლია სიკეთის საქმე. ხელში მქონდა ყოველგვარი ამოცული და ზუსტად ამიტომაც ვიჯექი და ესე მშვიდად ველაპარაკებოდი, როგორ შევხვდი ვიღაცას, როგორ შევიყვარდა და როგორი ბედნიერი ვიყავ. სახში აღარ გავჩერდი რაღაცა. რა შეიძლება უნდა ისაცადო? ვიძინა მეწყოდა ხოლმე. ჩვენ ისეთი ბედნიერები ვართ, რომ ეწოდ რაღაც მოხდება. აი მე, დიმავთანია მოკლედ მე მამაშენმა მომაგდა. აკავ მე. მოხდება ისაც უშენ. ბედნიერებით ვეპავი ახლაცები, ბედნიერებისგან გაგიჟებული თუ საერთოდ შეიძლება ბედნიერებით გაგიჟება არსებობს. მე მეცნიერ ცოლი შევითო, რომ ცოლმა სამი შვილი გაუჩინა. სამივეს დაბადება არ გავნიშნე მარტო მეცხრე საათზე, მეცხრე საათზე. მეცნიერს უყვარდა ბავშვი, მეგობრის შვილები ნახავდა ხოლმე სიმსახურ ზონდაში, მაგრამ ჩათვის ერთხელაც არ უსაყვარლო. თავარია, ერთის მაგივრად ხა სამი შვილი ყავდა და მე ისეთი ბედნიერი ვიყავ, თვითონ ის ბავშვები მეორე წელს კი რომ მეგაფიჩინოს. სამსახურშიც რა ჩავაგდოთ მოხდებოდა, თვითონ არც არაფერი მომხდარიყოს. დადგა გოცმიდა მომიკითხავდა. მე კი არა მეშინოდა ბავშვები არ მომანათლიოს. პოიცი არ იქნებოდა მის განმავლობა. მოკლედ ესე, ჩემოდ მოგდა კი არა, გაბედნიერდა კაცს. მერე დგინდა. მე ეს წეული პროექტი გამოვიშვა. ახლა ეს დგინია უნდა რაღაც გააკეთო. კარგია, მაგრამ კარგია. რა, კარგი რა, უნდა ვიცოდე? მამაშენი არქიტექტორი არ არის. მე რას ამბობთ, აბა? კაცო, მამაშენს უყვარდა მეთქი ვიცი. ერთად მუშაობდით და შენგან მოინტერესებს. აი შეიძლება კაცო ვიცოდე, უნდა ვიცოდე რა ხდებოდა იმ პროექტზე და რატო არ დაიწყო.
58 წლის მოხუცი კაცი. აა. როგორ შეიძლება საბრალო სულთანი, რომელსაც 300 წელი ყავს. სულთანი არის. ეს ჩვეულებრივი არქიტექტორი ვარ, მაგრამ. აა. ჩვეულებრივი არქიტექტორია ბიჭი. აა. ჩვეულებრივი არქიტექტორი კარტა მდივანი არის, ის შეიძლება კარო. ორი მანქანა არის, ერთი სამსახურის, ერთი თავის, რომელიც მეც სახას ადგას. აი ერთ მართლა ჩვეულებრივი არქიტექტორს. კარგი რა მაგა, კარგი რა. გაუთავებლად საუბრობ ერთი და იგივე. არ მოწმინდა. მართლა ჩვენ ახლა იქ უნდა ვიცი, ანაშვიძე. ეს ის. ყველა ჩვენი მეგობარი იქ არის, მაგრამ ნინა. მოდი რა მართლა სხვა რამეზე ვილაპარაკოთ რა. ისეთ რამეზე ვილაპარაკოთ, სადაც მარტო მე და შეგვეხება არაფერი აკაცო ისეთი. რა გავჩვენეთ? გადამოვა რა ბანაშვილი, ხა? მაგრამ რა საერთოდ? მე მიშვილი წელი ცხოვრობ ბიზნესს. მაგრამ ხა სხვა ხალხის ისის კუბოსთან და ამიტომ შემიძლია ქარანი. აი, გუშინ მე ვიყავი ბანაშვილი, ამიტომ თოთო დღეს მე ვიდაი. აბა, მოძრაობის წესები თუ არ დავიცავი, გადასწრაფა. თოთო სახში გააცი. დავბრუნდი უკვე მაგარა დავტო იქე შენთან დამოვიდი, ხა? იცი რა. ნუ ყველა მოყარს მე შენკაში. შენი შვილები. შენი რომელიც ეს პანაშვიძე ყავდა და ბედნიერი იყო ამის გამო. შენი სახლი, სადაც ყოველ კაცს ერთად მოუყვია თავი. მუზეუმი. აუ, შენ მუზეუმი. მე მუზეუმი წერი კი. შეცდები. მუსყული და მოჯადებული ჩემთვის. მაგრამ შენთანაც მოსწონს, მაგრამ თავდა მუზეუმი დათმობა წუთია. კი, უცნაურად. არ შეუც. მაგრამ უბრალოდ აი, რა თქმა უნდა. ჩემი გონი ისეთ ყოდი კი არა. არ არის შეჭი. აი, მოძევდა. და რა. რა ისეს დიხას დარჩა. რა, ხავი თამსაცა. დოდო სახში გავაცი. დაუბრუნდი ისე პანაშვილს, ესე გამოდი თუ მაგას იქო. პანაშვილი არ დახარს. ო, რაი. ადენი საქმეა მას როგორ საქმე უკვე ჩამოსულებს ეს პატრონობა უნდა ვინც შეიძლება დოდო საუბარი რა მინდა გამზადებ წასულიც ასე ჩემთან წარმოვიდგინე ხოლმე სახში როგორი ხარ რაღაცვია რას ლაპარაკო რას აკეთე რას უნდა ვაკეთე ზივა და ტელევიზორს თუ აჰა ეს ის სამსახური როგორც კი ბუნდები რა ტელევიზორს ამშვენებ აა ძე სადიბოთ და მე ტელევიზორს სად? სადა სამზარეულოში? რა გიქხობს? ნიშნა მაგა რა გიქხობს? ესეც ადიღობთ? არა. ისინი მასადილები არიან ხო? მე? თუ ჩვენ დამეგობრს სტუმრები არ გავს, მე გავდივარ და საძინებელში წამოვწვევდი. ისვენ. კითხო? კითხო ბარა ისე. ძიგნები საერთოდ რა არსებობს, რა არც იმას. თუ დამე კოსტუმები ყავს, მაშინ ისინი არიან ჩემს ოთახში და მე გამოდივარ და ტელევიზორთან ვწვდები. და რას აკეთებენ ისინი შემოთავაზე? აი მე, ცეკავე.
არ ვიცი, ყირაზე გადადია. იდება მანქანაზე. მე თუ მოახერხა და გასაღები მომპარა, წმეჩი გაქვს. დოდო. დოდო ზიზნებს ოხს. ვაფერი მშვენი რა და იქამდე სანამ შენგან სუპერ წინ უცხოებს წარმოიქმნებს არა? მაგრამ ჩემ მეტოდოს რაღაც პატარა ბოში ეყავდა. მე ხუტები დააკოცნიდა, რა უნდა იყოს შვილის სიყვარულზე მეტი ვარმორდა. მე ბოშს რაღაც დაემართა. რატომ უნდა ვიგლო ვიღაცის ძალები? ქვეყანას ათასობით ძალს იჭერენ ყოველდღე, ატყავენ, ყავენ. რატომ უნდა ვიგლო მე, მაგრამ გამაგებინე, რატომ, ა? ესე მე რა ვიცი, რა დაემართა იმ ძალს. მე რა ვიცი, რა დაემართა იმ ძალს. მე ხო ფრიმი ვარ. მე თვით დაჭერა მართებს. მაგა. შემოხედე, მაგა. მაგა. შეიძლება უფრო მას ხელი გამოკიდოს. ორ ნაჩვენებში უნდა ჩამოვარდო. ხელი ჩამოთვლის და საუბრობს ფერზე უნდა იყოს. კიდე ყველა ინტერესს ესეებს. ამის შემდეგ ბავშვებიც ხდები. ნახე რა. ახლა გადავარდა რომ მოკიდეს, ვერც გადავარდეთ. იმდენი მართულია, გადესა. ეს წარმოიდგინეთ რომ შემოვიდა. ესე ჩვენ ვფიქრობ დავიჭერ მეთქი ხოლმე გასტონასტორობისთვის და მთელი ქალაქის დასანახად გადაზე გავი. რა ხა მომიწდები ხერა? შემოვიდეთ ოცახნა ჯერგობუნას რომელიც ის და შემდეგ ბიჭი. ის რა დაატარებს მომს? შეში თუ გამბედა? რომონა ჭდება, შემდეგ ჭდება ბიჭი. ხო? შეიძლება რომ კონდეს მე მოგსო. შენ დაიწერეთ ტელევიზორში შეიძლება. შენ ჩართეს ახლა შეიძლება. რო ნახები. რა შეიძლება? აბრძანე. ჩაფერგუნდა
მიღარი პოზა და მაიმუნები. და ალამაზი ადამიანი ნიღბის გარეშე. მაგრამ ის კულსფელი გონია გვატყუებს. აი მე მაგალითად. ბიზნესი კეთა ყოველთვის მისი ხერხი მეგონა ბრუნჯობის დასაფარი. მაგა კარგი იქნება და შენ სულ ყოფილი ღავი თათბირზე. როცა ბიზნეს პროექტს ვაფიცებ. თუ როცა მის პროექტს არ ამფიცებ. Marokos თუ ყავს კიდევ ნეფე, ა? Marokos ნეფე. ო, აი წარმოიდგინე, ხა Marokos რომ ნეფე ყავდეს. აი ნეფეს დამწეული და გადარეული ქალიშვილი, და იმან მოითხოვოს, შენი საკუთარი სასახლე ამი შენთო. აი ეგეთი პროექტი იყო იქ შენი ბიზნეს პროექტი. ვიცი ხო? კონტაქტებზე გიხომია. არა, მაგა კი არ ვიხუმრე სიმართლე. კი გამიჭირდა, მაგრამ მაინც ასე მომწია. აი, სწორედ მაშინ მივხვდი პირველად, რომ არც ისეთი მაგარი ყოფილა, როგორც მეგონა. აი, გე? ის ადამიანი მე. ჩიტი. ძი. მოძი საკუთარი თავიც. საკუთარი თავი გესის ხება რა? გაჩუნდია მაგარა, გაჩუნდია. ჩვენ უკვე წვრილია თუნჯი. სათვალისაც ვატარე, ხომ მარტო სახში ვიკეთებ ხოლმე. მალა. ეს მომიხდება შენ სათვალე. აბა მეხსიერების სათვალე რომ არ არსებობს. კიდევ კარგი. კიდევ კარგი. აი, კიდევ კარგი. ისე.
გაიგნინება როცა შენ ისმით. აი, რა იცოდი როგორ ვერ მიახალზე კოს და სანაცვლოს გადაცემ. ო. აბა კიდე რას ვერიდან? როცა მოწმოებენ. მაგას ერთ წერიდან. იდრე. იდრე. აი, ყველაზე მეტად ვერიდან, ძო. კაც ხალის ჩატება. მე პატივისცემა არის. ხალის ჩატება, ვიტოფია ხალის ჩატება, რომ ხალხო უნდა აღაროს. პატივისცემა არის, რომ ნამდვილი გზა ხალის ჩატება. არაფერს უნდა იყოს თუ ძუნს თავარი ნამდვილი გზა მოყვეს, გაიგე? დი ახს. არტი არას გამასე. დამოკიდა. შეშა ბიჭიტაში რომ ისვენებდი, ნეთი კაცი. ნუ კაცი რა, ცოლქმარი მე რომ კაცია თავი. მაგრამ უბრალოდ ვიმეკია რომ მეცნიერებათა დოქტორი გახდეთ. ნუ გადაყოლილი იყო თავის წელს. აბა იქ, აბა, აბა შორსა შეცო. აბა ნაყინი ხوار კიდე, აბა მზიარ მოგეკიდოს და ესე გამთავებდო. ოღონ დროს როგორც იხეთეთ და მეგრელ გაგიარ შეტყობა ხო? ესე იცოდა. ქალბატ ქალი მანდარინი. თუ არ გაფრცხვენი, გემოს ვერ გა ხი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 ხ
მაინც გარსე იყო. ამოთხრიდა ორმოს, შიგ ჩაწვებოდა. მივიდა და ეს ცოლიც ფეხით ლამაზებდა, მომულამაზებდა ის სილას და მორჩა. შენი პროფესორი საპლეჟოდ მზად იყო, მიძინა თავი გამოუჩენდა მათ. ხოდა ერთხელ როცა ესე მივიბრობდა, მივიდნე პატარა ბიჭები შენი დაცოსტოლი. და თავზე დააფსეს. მართლა. საზიკვლება. ამაწები ბიჭებს, ხო? რაშუაშო. აბა იმ საწვაკაც რა არასერჩი, ა? მოსნაღაჭოდე იმას დაქონდა ცოლის შენ და მაგაზე გამახსენე. აი, ხედავ რომ ეს საძის არის თავობაზე ზრდება რა, უსაქმურო. თავზე დაუციეთ ხო? აი, სხვათა შორის ჩემი შვილებიც. იგიხი. აკი ნიჭერები არიანო. მე ხვანანო. რეგულარ ბიზნესი. მოხარ. ეე, რაცი გამახსენე. ჩემო მაკა. ნიჭერის არის ვინც ჭკვიანაც ხობს. დაამოწე. დისციპლინირებული ყო ნიჭერია. დისციპლინირებული. მოსწორე და დისციპლინირებული ყო ვარ. ესე მაკა, დისციპლინირებული ყო. შეხედე. უკვე 10 წელია დღედაღამე მუშაობ. ხჭა უხრელად. ყველანა შემოცგერის ნირში, გასვეთვი, ას გავაკეთებ. ესეთ დგანა ჩემი თანამშრომლები ჩამოცგერებულები და პირდაპირ ჩემი ბარტრები მეყურებენ. ისაც ხონდა იმის თავი რომ ან იმის დრო მეთქვა, ო ნიჭიერი ვარ მე თითო ფეხებზე გადამეტვა. მაგრამ არავის ეს ნიჭიერი არქიტექტორი არ ყოფილა. ის იმასთან რომ გითხრა ჩემი ყველა თანამშრომელი სიამონები დაახვევდა ყველა თავის გაწერილ პროექტს, სიამონები დაახვევდა ისე წვრილად და სიამონები წავკიდებდა ცეცხლს როგორც ჩემს კაბინეტში მდგარიყო, ჩემს სამრძელში, თუნდა ჩემს მანქანაში, სამსახურის მანქანაში. ეგ სიტყვები მეც მეხება? ო, შენ, შენ, ცოტაშორის. ალბათ განეცნებული ადამიანის როლის თამაში ადვილია, მაგრამ ადვილი რა უნდა? გადაიდე ფეხი ფერზე. დას მიღობავენ ჩემი შურთ, მანძავე მაგინებენ. ადვილია, მაგრამ ადვილია. ხოლო ჩემ თავში იმ უფლება მაინც გეკნება, რომ ჩემ ნერ სახედრებს დასცინო დისციპლინირებულ პრიყვებს. ვიცი? აი ეგეთ ძალიან ბევრს ვიცნობ. ო ისკანაშვილი პრესი იყო. ო, აი თუნდაც. მოძრა ხარ, ო. ადამიანი შეიძლება იყოს. აბა დე მაგა. ეგ შენი სენტიმენტალური ჯიჯი მიგონია ხოლმე. არა, მაგა ადამიანი არ შეიძლება ჩიდეთ იმას. აი ჩიდე მარტო თავის ბუდეზე ფიქრობს. რაც მაგიდე, მარტო თავის ბუდეზე კი უნდა იყოს. სხვის ბუდეზეც უნდა იფიქროს. და კი არ იფიქროს მარტო. აშნას კიდე.
გეჩვენება რომ რაღაცას ნათ. ეგ გამორიცხულია. ჩვენი სტანდარტული პროექტები ყველა შეიძლება. ხო, სტანდარტული ყველა შეიძლება, მაგრამ და ისეთ რამეს ვიკეთებ, რასაც ვერაფერ თავი დაესხავდა. აბა, მაინც რა არის და. რა მე თუნდაც ჩვენს მაროკოს მეფის დაუცხო უკავშირის რაც სასახლე. აუ, აი განო თვარე. ყველა სტანდარტული თვარე ხომ არ ჩამოურიგეთ რა? ო, სანტო ხარო თუ ვერა. ვიცი. ეს შენი გინდა, შენი პროექტი და არა შენი. ე? გასულო. გასულა ჩემს ეგეობიდან. ა ბიზნესის პროექტი თავისთვის უნდა. ბიზნესი ბავშვი იყო, მაგრამ ანგელოზი. მაინ გუშინ მაგის მოწოლა მიდრა. ძალიან ძალიან დაფასებდა. ეს არ გითხარო შენ? მაკა, მაკა, მაკა! მეღობა რა. შენ რა ძალიან მოყვირი დღეს? აბადე. აბადე რა. არა, მე არ დავარ. ისე. კიდე დავარ. ზუმის. ეს რა ინტერესებს გასავარკვეთ მის სტილს. სტილს თუ ზუმს? აი, ახშენ რა იცი რა ხალხშობა. ეხა მე უნდა მსწერიყავ ეს ხოლმე. რომელი ჩემი წელი? წინას არ მეტყვი. ეჩვენება რომ ვიცი და არ მიყვარს. ვიცინასაც ეჩვენება რომ უშენოდი ცხოვრებს. კიდე მე ფაღა შევესწრო. ეს შენ როარც გამოჩენილიყავი, მაინც დავშვებდები. ვიცივა. გეტყვი. სხვა შორს ეს არასდროს მეთქვა სხვა მაგარი. საქმე ის არო. ბიზნესში ცაცრეთ ახლო იყო თრე. ხა. თითქოს ეთიერის მოცვიდან გავჭდი. თქო მის არ დაძმრა. ერთბაღში დავდიოდით, ერთ სკოლაში, ერთ უნივერსიტეტში, მე რატომ მუშაობდი კიდეც? არა, რა მოყვარდი კი მიცოდი, მაგრამ როგორც მეგობარი, უნდა როგორც და მოტიარე. არა, მე შემეცდები, სწორ თავზე მუშაობი მიმეღო. ну, хам это мецინება, მაგრამ არ ფაშები. ანუ საერთიალი ყვარდა. მომეკიდებით ხოლმე ჩვენს ზურგ ჩემსებს და დაუყვებოდით. რომელი ქონდა ცხეთა, ბეთანია, ზედა ზემი რა? ეხლა ესე წამიგეთ. უნდა შევიდეთ ის წინ უკან და ესე დავდეთ ხოლმე. საშე წვიმა მოგვსწრო. არ გიმიცოთ რა გაწუდებოდა, მაგრამ იმას ერთად გაწუნდა კალორული და აწაგწაგებული ბიზნესი კერძია ვეკარი. მოხდა ის, რაც დიდი ხნის წინ უნდა მოხდარიყო. თუნდაც იმდრო სხვა მილიონი კეთის შასის. მოკლედ, მაგრამ იმას არ შეკარგო ხელში მე ბიზნეს ციკლი გავხდე. მე მარტო ინდუტრიებში ვხდები. მე ჩვენ ხელი მოვაწერეთ. გარკვეულ ჩვენ ცხოვრებაში არაფერი შეცვლა ისე რომ შეძლებთ ჩვენ პავლოს. ხოთ ეს არის იმასაც უკეთესი გავხდი ვიდრე კათხოვრა ხდებოდა ეს თორმე ხდებოდა. მე დაძნიერე ვიყავი. ძალიან ოშოპაში მინდა დაბეტნიერე ყოფილიყა. მაგრამ მე თან არაფერი ხდებოდა ჩვენ ცხოვრებაში ისეთი მოულოდნელი ეს ბედნიერებაც ითხარს არ გავხდა. ჩემს. ჩემს გასვლა შეიძლება. მე ჩემს
წაბადების დღეებზე თესაც მართალ დახოლმე უშტებით, ყავილებით, ანერს დაკიდებ და ყორგან. შემოიყვანდა ხოლმე ოთახშტავის ცხოველებს, ფრინველებს, ფეროდა, დახტოდა, ხუმრობდა, ყირაზე დგებოდა. ის უნდა გაუხარდეს ეს. მოკეთებ გადიოდა წლები. ანუ ბედნიერი ძაღლი ვიყავი, იმიტომ რომ შეჩეული ბედნიერი და ბედნიერი და სანუკაშე. მე ახლა სანუკაშე ვერ მეთქვა. იმას რა ენობრება? ზის დედოფალი მიდა. ჩემ ადგილი კიდე იქ ეს მის ჩემი ადგილი იქ არის. საცოტა. ეშინი. გაქცევდა. ჩადგა ედონა გახარო რომ ბაღაზიაში ვიყავი. იდეის უნდა გახარო რომ აი კარგი კონიაკი მეყინე და თან 80 ლარს. ნახევარ ხო? ეს ლიფტი დავიგე. ისე ასე ფიქრობდი ლიფტი ნაკა. ფიქრობდი თუ სვამდი? ო, სვამდი და თან ფიქრობ. აი მოხდებოდა ჩემი ცხოვრების ამბავი რომ მოყვა საკუთარ თავს. არ მეინტერესებს რატომ მომიდა ამ ბავშვის გაკეთება. იმიტომ რომ მე უკვე 49 წლის ვარ. ჩემი თავი კი ისევ ბავშვია. იმიტომ არის ბავშვი რომ სიმართლეს უმალავს მთელი ცხოვრება. რატო? მაგრამ
ისახლა ის ბავში ჩემი სულის კედელთან ფეხებს იადაგამდებელად უნდა ისნა. იტონა დაიცის გასაუბრება. ეგლექსები ლიფტის კედელზე წერა. ლიფტის კედელზე კედელზე წერა უმართ ხოლმე. მე რა დიახ. ორი ბავში სამბაზიობა და ხო. ბავშვი ამბობა პედიცია. ჩვენზე პედიცია. ელოდებიან მომენტს როდის გაიზრდებიან როდის წამოართავენ თავში რომ უთხრან. ცხოვრება სხვა ჩემი ბიჭი. ველობა სხვა და ოცნება ის სხვა. ასე გამახსენდა. ო. აი, მე შემთან დათო შემოვიდა. მამი, მანქანა მაცხოვრეო. მე მეგობრი დედა უნდა დაეყვანა ეკენთან. მე არ ვიცი მართლა დაეყვანა თუ არა ეკენთან, მაგრამ როგორც ყოველთვის ვარ მანქანაზე ვარ. მე კი ვარ, საბურავით მე თვითონ დაუბრე. მაშინ შემოვიდა საბურავ რომ ვერა. დადგა იქნა მეყურებდა. და ის 15 წუთი მეყურებდა მაგრამ. ერთი არ დასწენი. მოდი მაგით დაგეხმარები. საბურავი კი არა სიბრაზის გამერე ვერებდა. ერე ვერ მოვიწი. ვედრას ხელი დავადი და გარეს კიდოხატკი. ისეთი ხმაკონდა კი არა რომ და აი კომამი დადგემართავ. მითხამ შვიდა. მოსწრებულა ვარ მაგო. დავთგუნულად მოხარებ შენ ზეს უნწევი შეგზნება. აბა მე მამაჩი წეგრე როგორ დაველაპარაკე. მან საერთოდ ისეთი სიყვარული თუ არსებობს როგორც მე მამაჩემი მიყვარდა. არც კი წარმომედი. მე ყარდა წერილი ბავშვი სიყვარული და ბედნიერია. მაგრამ ბედნიერება თითქოს არ გაგრძელდა. მე შვენი ერთად გავიგე რომ არცი რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე მოყარდა რომ სამაჩინი გე. ცოლი მასწავლებელი იყო. მოვიდა და ხომ ეს აღამოვით ნავთგურიან მაგიდასთან დაჯდებოდა. და მე უნებს ასწავლებდა. ან ნავთის რიგში იდგა რომ მე თბილად ყოფილიყა. ერთ რომ ახსოვს. რაღაცა დავაშავ სკოლაში და დირექტორმა დაიბარა. და ნათლად მახსოვს ახლაც. ხლებში მოხრილი ერთხმიანი მაღალი კაცი. იდგა კედელთან აღუდებული და ჩემი დირექტორი თავსავდა. მე ფიცუკრებდა მუში. ნაცირალა როგორ არ ცხვენია. მამა არ ახალო. ყველა მოვითმინა და პირში მივახალი. მამა ჩემი არ არის ჩემი ნამინაცვალია. შირო მოვიდა. იდა მიუჩდა იმ მაგიდასთან ველურების სწორება შეუდგა. მე მივედი და კიდევ ერთხელ ვთხარ შენ, მაგრამ ჩემი არ ხარ, ჩემი ნამინაცვალი ხარ. მაგრამ ჩემი მაშინ მოხდა, როცა ჯერ ერთი წლისაც არ ვიყო. ერთ ჩემი იდგა სურქშეცე. აუთო. ეს მე მეყურებდა და ვეც ჩემს ნამინაცვალს. აი, ამის მე ბათუმში გამიქეცი. იცი ჩემ. ო, ესი კარგი წინი კიდე ამაზე დაეცემა. ო, მოკლედ, ამ ჩემ ნამინაცვალი მთელი აღარ მინახავს. აი, ბათუმში გავიგე რა. მოკდა.
უყვარდი. ადამიანი ის არ არის მოჩვენა. ინერგარი დრო ყველას და ყველაფერს თავის ადგილას ამდენებს. ეფიდე დრო გაყვავს. ჩერდი გაქუში. მას ცდილობდი დროისთვის რამდენიმე წუთი წარმართვა. მაგრამ პატარა წუთები საერთოდ ზეოს არ შეგვეძლო. წუთების გამოყოფა წაძებდით. ხოს, სოს, გამოფაკულსაც შემაგაშინდე. რამასული მალი? ეე. ნუ ხარ ოფილად რო. ეე, უსასრულო. დაგონდარეკა. დაგონდარეკა. აგიღენების ადიყიდება ხო არ იცი. ჩემთვის მოგსოვია რაღაც და მაგისთვის ჭირდება. დაგონდარეკა? ნო, მეკავს ხოლმე. თუჯერ მეცურეკა. მოიცა. იმოდა. რატომ მიმალათ ფანშენანი ის? ეს იმოდა. რასაც არის ერთმანეთს როულებ. რაღაც მეგონა და დაგეთქვა. როდოს კი დაიგონა რომ შენ მეტყოდე არა? არ ვიცი. მე მეყვი რა იფიქრა დოდო. რა უთხარ? კარგი გენები შეიძლება იყოს გამომცემლობის გვერდით ღირების მაღაზიაში. იგი ხარ ისეთ ერთმანეთს. რაღაც გახსოვს რა. ორი წლის წინ რაღაც ახალს ორგანიზება რო ქონდა. რაღაც დებილი და ცუდი. დოდო ზარეული იყო როგორც შეფის მეუღლე. მაგრამ ეს ეს წავიკითხე მომიდა დოდო, გადამკოცნე რა კარგად წაიკითხე თუ მითხრა. სხვა შეერს თამბიკოც ხვდა. თამბიკო მითხრა ძალიან ძალიან მომიწონეთო. თამბიკოს მომიწონე. ძალიან ძალიან. მე მეთ თამბიკოს დამეგობრდით. შენ და ჩემი თამბიკო დამეგობრდით? ვადის ხოლმე და ტელევიზორს ერთად უყურებთ. რა მაგრამ? ჩემი თამბიკო მოდი შენგან და ტელევიზორს უყურე. არ უნდა გაგდურებოდა მაგა? ნუ გამოგიჟე ჩვენ თამრიკო, შენთან რა უნდა? რატომ მოდის ა? ერავით იქეთ ჩვენი დასოც გაკითხავს. ჩვენივე მანქანი და წნეში დასერნეთ საგამოობი. ერავით. ეს გასაცხდები მაგა. გამდობელი. შენ ზედა შენ კოლიები დავი. დავი, ხო? საძე დაისმინე, დადე და მედავრე. ხოლმე როგორ სვამ? დადე მეთქი და მედავრე თუ არ გინდა. გინდა. არ გინდა. ეხლა გინდა. დადე ახლა მე და შენ აღნიშნოთ რომ ცოცხალი გადაგირჩი. ცოცხალი გადაგირჩი. ნუ ეს რა ხვაპია თიმოქოს, მაგრამ ვერ მომკარი. მე და კი ვარ მოსაკლო. დალი თორე და გამაგებინე. ქალების ენაო? ოდე კაცების ენაზე გადამიხარია. ნადვილია. დაგებარცნელი, ჩემო კარგო. ის შეუძლებელი.
მაგრამ ჩემი კონიაკი ხარცი. ისე მეც მიყვარს ცეკვა. ისე რომ მიყვარს ცეკვა. მერე საიდან უნდა იცოდე? ჯერ ხომ ეს სიგნალიში მიყვარს სულ ერთმანეთ. ეს. დაგინდა. არმინდა. ჩარი თუ არ არის, ა? შეიძლება ნახევარ თუ დაფოთებულ ხორცს. ეს ზივარი კაბინეტში შემდეგა კანკარი. რატომ? რატომ ეჩევეჩი? შოფერს. სამსახურის ტელეფონს გამოთა ზოროფერი ძალიან მალებადოდა. დილით მორთმე უსაუზმეს. მოძეთ თეთრი კილოა გადაფარებული რომ შეგნეთ წერია ჩავარდეს. ა ბუფეტში. ჩემი თანამშრომლები. იქ შეგონდა ნიმათ მარდაინა ხო თავის უფროსთან რამე აქვს.
აი სვათაშორის ორგანიზმის ნორმალური ფუნქციონირების საჭიროა დროში 4 ჯერ ჩანდა ის ორი. ой მე ზივარ კაბინეტში და მე შუმარე თუ ფადებოდი შემი პაპატიე თამდა ისა და ამოსულეს პატრონობა უნდა. მე კიდე რა გავაკეთე, ა? იქ ვიყავი და შენთან გამოვიქეცი, ეს ხომ გინდა, ბატა, ა? ხომ გინდა? ბატა, შემეგობრები, ხომ? ღიობანას ვერ თამაშები და რა გამოდის რეალურად, ა? ვარტყუებ, ხო? მაგრამ ბოლოს ვინ გამოდის მოტყუებული? ის ის საწოდავი ბიძინა. რატომ იყურებს? რატომ? მე ყურებს არ მე. სოლი, შვილები, მე, ბიძინა, საკუთარი თავი, მაგრამ ის რა თქმა უნდა, ის ხომ არ ესეთი ბავშვია, როგორც შეიძლება. რა შვილი ხილია, შვილი. და შეიძლება არავინ აღება, ყველაფერი გაკდა ხარში, შვილი. გავსება შენი და შენი მამი და თქვენ და ჩემ და ბიზნეს ამბავშებს. ჩვენ ორი მე მოვაყვავთ ის რაც მე თვითონ. ჩვენ მამაც ის სიყვარული. მე მეგობრი სიკეთე. ორივე სხვა წავებოდა. არ ყოფილიდა. არ გავდე რა ქვეყნიური წარმატების ნიშნებს. თუნდა შენს დილო გადაფარებულ საუს. სოლენს ჩემთან ერთად იქნება. მთელი კაცობრიობის წინააღმდეგო. ეგეთი ხალი სახში ყავს. არი ხუმები. ნუ წაგი ხუმები ეს. რაღაც ნამდვილია ჩვენ ხოლმე ხარ ვაჩნებს. ამიტომაც უყავს ლასო ხრჩება ჩვევა. კარგი რა დაანებიან დოდოს თავი ამაკა. სულ
ის ნაცვლად შევა ჩუება, მოვალეობა, ვალდებულება, სასწაულზეა სიბრა. დაბეს. ეშა შემოვა. ეს ხოთი შორს ერთ ბიზნესს. გავსოს მაგა, ჯერ კიდევ როდის დაგაფრთხილა? აი, მეფეს როდინდელი აბოლოს. ძველი. ამაჩეს, ამაჩეს ისაცარი. იმას უკვე მეოთხე წოლი ხარ ხე. ვიცადი რომ მეოთხე წოლი ხარ. მე ფაშია. მაშვილიშვილი ყავს, ერთი შვილთაშვილი. 9 შვილი. აღარ იმას კი ვეღარ აღჩევს, რომელი თავისი და რომელი წოლებს მოყოლი. მაროს თავისთვის ხვის პირა სახში, სწორედ ჩვენ აღშენებულ სახში. ერთი მაგაცი ახალგაზრდა უფროდან ახახო, ქორწილივითა. სუფრის სახში მამა ჩემის ის, პირველი ნომერი მუსუს, სატირი კაზანოვა. ისოლები კიდე ერთმანეთში მეგობრობენ. ურეკავენ ნამწყვის და კომპოტის რეცეპტებს ეკითხებიან. ერთ ძველი ჩემი აღარაა ეს ხო. მაგათი გაყრა ქრისტეს ტირილია. კიდე მოტირის, ისიც ტირის ვისაც ეყრა. მოსამართლეთ ის საჯარები გვითინებენ. ეს კიდე როგორც კი დამთავრდება სასამართლო ეგრევე შემდეგ და პაემაზე გადის. არაფერს არ იკითხავს. ჯიგული ყავს, ხეშად კოლოფ სიგარეტს ეწევა, კარგი ლიქიორს სვავს. და ჩვენი სარე კომპლექსიანი ხალხისთვის საცალი არის. და ახსენეთ ეს ფოთა შორის ზედმეტად უადგილო სიტყვა ყალათი. ხალი ამოვიგო, მაგრამ მოსაკოვი აღარ მიყვარს. იმიტომ რომ არავინ გიყვარს. რაც არ არის უყვარო. ჩემთან ამრიგამაც მაგდეს მითხრა ზუსტად. მამი. ეს ტექსტი ნახე შენ კიდე ჩემთვის ერთი ხაბარი წარმოგვიყვანია. ო. ამული გემი აღიჭი და ამაზე დაახლოებით ზუსტად. ვიღაცა ზარი დარეკა. არი რომ დავდე. Будем бить на шею. Thank you.
საათის მერე მისმა ცოლმა გამოიყა ბიძინა ცუდადარის განაშვილა. სასრაფოს თუ დაურეგენე. არა, ჯერ შემდეგი. გამომარდი კარით თავს მაინვა. ტაქსი წლის გავაჩერე. ისეთი სახე მქონდა. ძოლმა უარი ვეღარით. ეს ავში რომ ავედი. კარის შეტება და იმ თავის კივილი ერთი. ძინა სამზარეულოში გადათხრეში იმ ხალიმით ისწრეს სამზე. იმისი ბავშვები კიდევ კურდღებს დაძებდა წარმოვიდგენია. ეწურავე რომ ავიდა ბიძინას. მე იმისი ცოლი დამეხმარა და საძინებაში გადავიყვანეთ. სადარიან ამდე ხასმეთი. მე ტელეფონს ვიცი. იწოდე ბიძინა მყარი იყო, მაგრამ იმედი ტრეოდებოდი სასრაფავს. უმილი ავიანა. დოდოს ხმა შემომესმა. თურმე სახლის ტელეფონი ამიდა. უმილი დავახეთე და მაშინ შემოვიდა ეგებიც. მე მერე სამზარეულოში გავედი. ვილი მქონდა გავსერი, მაგრამ ონგანი რომ მოუშვი, წყალი არ მოდიოდა. Но здесь есть те, кем ещё могли там хазе хеви танатаза, как бы амоджахис винцадебит. Он там Аваго берет, вообще. Сигареты хомар дают. Алло, я не могу идти на халати там моего. Сигареты слово где там можно найти, если дали его. А да, это есть эти деньги, но хема есть эти смеются. ასევე ძროხით. იგი ზეცართანზე ვიღავი. ეს სახში რომ მოდიოდი, მისი ცოლი მეუბნება. შესაძლოა. ამ თავსმაში როგორ უნდა წახვიდეო? ეს მე მომდიოდა, მაგრამ ეს მის. სახში რომ გამოდი. სადარბაზოში ჩამოჯექი რომ არ წავწელობა. ცხელი შხაბის ქვეშ ისევ დამახსენდა ჩემი და ბიძინას ლაპარაკი. ჩემი და ბიძინას ბოლო ლაპარაკი. რა გესმის? რაზე ლაპარაკი? ისედაც ვიცი რა მოიყვანა ბიძინაში. მოვიდა ხობა. მე საკუთარი თავი შეცუბდა. მე კიდე ზუგძერობით აჯობენ ხობა შესთავაზ ხობაც კი არ დაგავწუ. მაგრამ წაცელს არცემენ, წაცელს კლავენ. ასე მოიგონა ხობაში. ეს მოიგონა თან არ მომწე. სწორსი არაფერი მითხოს. მოსება. კიდე მითხრა რომ მოვიდა და უბრალოდ ვილაპარაკეთ. ვილაპარაკეთ, მაგრამ თხოვით არაფერი მითხოვიო, ესე იყო. იდინამ მითხრა. ეს ვაგინე. საერთოდ მე რაც მაგისი პროექტი არ დავამტკიცე შეიძლებოდა ჩემთან მოსულიყო რამე ეთხოვა. შეიძლებოდა. ხომ და მე დავამკიცე? არც ერთი და არც მეორე. იდინას მაშინ ისევე აინტერესებდა თავისი პროექტის ბედი როგორც მე. მაგრამ როგორც მეფის ამბავი. ძინა ჩემთან მოვიდა. იმიტომ რომ ფიცინიც. მაროკოს მეფის დამთხევო ქალიშვილს. არასდროს მივატოვებ მეთქი.
No, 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 no